ძალიან პრობლემური არის ეს გზები, რადგან დიდ პრობლემას წარმოადგენს პირადად ჩემთვის. ხშირად მიხდება ავტომობილის ტექნიკური გამართვა და რაღაც ეგეთი პრობლემები და თანხებთანაა დაკავშირებული. საავარიოსაც ქმის, კი, როგორ არა, ეხლა მაგალითად ვიღაც მოდის, არ იცის, ხო უცბად დაიბნა, აცილებაც ადა და იქ წინიდანაც მანქანა მოდიოდა საავარიო მდგომარეობა რა. უნივერსიტეტამდე მოსასვლელი გზა არის ფაქტიურად მიწიანი და საერთოდ წვიმიან ამინდში შეუძლებელია სუფთად მიხვდე უნივერსიტეტში. ძალიან გაფუჭებულია ტროტუარები. წვიმიან ამინდში ძალიან ბევრი გუბებია, ასე რომ ვთქვათ, და საკმაოდ რთულია გადმოსვლა სუფთად თუნდაც. არა, არანაირ პრობლემას არ მქნის, პირიქით კარგია, გამოყოფილია გზის სავალი ნაწილიდან და უსაფრთხოა ქვეითებისთვის. არ არის ტროტუარები უნივერსიტეტამდე რომ მოხვდე ნორმალურად, ელემენტარული წვიმიან ამინდშიც იქნება პრობლემები.